ჩვენ ეთერში მაყურებელს ვეტყვით, რომ საინტერესო ექსპერიმენტი იქნება რამდენიმე ხანში. შეგვიძლია ვნახოთ ახლა. მაგარი ექსპერიმენტს ვატარებ. რაში გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ამ სეზონის ბოლო გადაცემა სერგი ესე ტექნოლოგიურ ექსპერიმენტს ატარებს. ფიასნებში. თქვენ ხედავთ ცნობილ სელფის ჯოხს, რომლითაც ჩვენს უკან მოძრაობს და გადაცემის ბოლოს ნახავთ ესე საინტერესო ექსპერიმენტს, რომელიც პრინციპში მეგონი დაიწყო. დაახლოებით ესე შეუძლია სერგის ამჯადოს ნური სელფის ჯოხით აჩვენოს ჩვენი სტუდია. ესეთები ვართ ჩვენ წამყვანები, ესენი არიან ჩვენი ოპერატორები, რომლებსაც მადლობა უნდა გადაუხადოთ იმისთვის, რომ მთელი გადაცემების განმავლობაში ესე იდგნენ ჩვენს გვერდით წინ, ასე შემდეგ. ახო დაგვენახეთ. მარჯვნივაც და მარცხნივაც. ეს არის მთელი სტუდია. ეს არის ნაწილი, რომელიც არა გაქვთ ნანახი ესე დეტალურად. ეს იყო ჩვენი სამუშაო ოთახი, სადაც ფაქტიურად ეს პატარა ნიუსრუმის ტიპის სადაც ამჟამად გიგი იყოფება. სადაც დაჩი ამონტაჟებს და ხოლმე სიუჟეტებს. ჩვენი პროდიუსერი. ყველაზე საინტერესო ადგილისკენ, ეს არის საეთერო სააპარატო, სადაც საიდანაც პრინციპში ვიმართებით ჩვენ და ვიმართებოდით მთელი ამ გადაცემების განმავლობაში. პროდიუსერი ბაკა, ოპერატორები და ტექნიკური ჯგუფი, ბევრი მონიტორები. ირაკლი, რომელსაც კაცი. შეიძლება ვერ ხედავთ, მაგრამ ხანდახან შეიძლება. რეჟისორი, ოპერატორები, ვებზე პასუხისმგებელი ადამიანები, მოკლედ, თელეკომუნიკატორები. როგორც ხედავს, მაყურებელი, საკმაოდ დიდი გუნდი მუშაობს კომუნიკატორზე და თუმცა მე როგორც ასე პერიოდულად მეკითხებიან ხოლმე, მაყურებელს გონია, რომ გაცილებით მეტი ადამიანი მუშაობს, ვიდრე რეალურად ერთმანეთს კითხა და ახლობთ ალბათ 100 კაცამდე ადამიანი აკეთებს თუ ასე რომ 100 ადამიანი ფაქტია, რომ მოთხში ვერ დაეტევა და პრინციპში ვერ წამ სტუდიაში. აი ესე ბატონო. მე მგონი შეგვიძლია ის ოთახიც ვაჩვენოთ, ხშირად რო შევდივართ ხოლმე და რო დაწყურებული რო ვარო ყველას რო აინტერესებს რა ხდება იმ ოთახში. აი ხა დახავთ რა ხდება ოთახში, როშიც ხშირად შევდივართ და ვიმალებით. კარს იქით. სადაც წერდით, აქიდან იწერება. ანუ განსაკუთრებული არაფერი. არაფერი ისეთი. გაეცა ამ კითხვას პასუხი. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს აინტერესებს და ეს ჯადოსნური ოთახი, რომელშიც თურმე თურმესულაც არ არის ჯადოსნური. რაღაცები ისე არ ხდება, როგორც ეგონა. ესეც სულ ეს არის მოკლედ საიდანაც ხდება ჩართვები, პირდაპირ ეთერი. ლეონარდო დიკაპრიო თუ ჩამოვიდა ვაჩვენოთ. ხო, ლეონარდო დიკაპრიო მოვიწვიოთ. მოვიწვიოთ სტუდიაში. და იმოსახეთ და დავაწყებინოთ და გამომიმანოთ მე. აი და ხوار დავაკურავინოთ კიდე.